Nikolos Kenchadze, var 12 წლის და სწავლობ ნიჩბისის საჯარო სკოლაში. Კიდეობაზე დავდივარ 3 წელი, მომწონს სპორტი და სხვა სპორტისგან გამორჩეული. Მონაწილეობა მიმიღია სხვადასხვა შეჯიბრებებზე, ცხეთაში 2ჯერ მაქვს ნაჭიდაობები, ერთხელ ავიღე მეორე ადგილი, მეორე თავივე მესამე ადგილი. Წალკაში მონაწილეობა მიიღო შეჯიბრებზე. Ert dges meore dges kide dagvibares radgan pirlvel dges vichidave ori kheli da mesame kheli tsuna mechidava avighe meori adgili tsalkashi aseve monatsileoba miwighe tbilishi sadats avighe meori adgili chidaoba aras chemtvis tsneli radgan sami tselia davdivor chidaobaze da shechveuli var chidaoba ro var qopiliqo chemtvis gamorcheu sportze ragbze shevirodi skolashi vstavlov normalurat chemtvis saqvareli sagnebi aris ramodenime istoria matematika da mokhalakheoba მინდა გამოვიდე პროფესიონალი მოჭიდავე, მთელი მსოფლიოს მასშტაბით გავითქვა სახელი. დიდროს ვთმობ კომპიუტერულ თამაშებს, თამაშობ ხოლმე ჩემ მეგობრებთან ერთად და ჩემი გამორჩეული თამაშია PUBG Mobile. რომ შემეძლოს და ბევრი ფული მქონდეს, დავეხმარებოდი ბავშვთა სახლს. მომწონს ქართული სამზარეულო, მაგათაც მეც ვიცი, წვადის შეწვა, ხინკლის გაკეთება. მიყვარს წიგნების კითხვა, გამორჩეული წიგნი არ მაქვს, მაგრამ კითხულობ ბევრს. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ქვეყანას წავიყვანდი უკეთესობისკენ. აქტიური ჭიდაობას როდესაც დავანებებ თავს, მინდა ვხვდე ჭიდაობის მასწავლებელი. დროში მოგზაურობა რომ შემეძლოს, ვიმოგზაურებდი 25 საუკუნის საქართველოში. ჩემი ოცნებაა უფრო განვითარდეთ და წინ წავიდეთ მთელი საქართველო. ჩემს თაობას მინდა უსურვა რომ ერთად მოვახდინოთ საქართველოს გაერთიანება. საქართველო იმიტომ მიყვარს რომ საქართველოში ვცხოვრობ და სადაც არ უნდა წავიდე საქართველო მაინც მეყვარება.